მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი ტარო. შეიძლება დამჭირდეს სხვა ტაროსა, სხვაც დავიხმარო, მაგრამ ძირითადად წამყვანი იქნება ეს ტარო, ჩვეულებრივი ტარო რაიდერ ვეითი. Და ვისაუბრებთ ასე თემაზე, ტაროს გაშლა, ტოქსიური ცოლქმრობაზე, ტოქსიურ ცოლქმრობაზე. დაისმევა 6 შეკითხვა, სქემის მიხედვით გაიშლება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Visat ca interesat de tema. Vinți hart solcru urtier tobași. Da, nahotaba, visat visi urtier tobați are supra da zaboli meugle stan. Nahot ce am hedot, rogur hedav staro, am tuns urtier tobas. Raga musavas hedav staro, am urtier tobidan, da rar ce web smog cent. Da, cit video spolam de mi uret misminet. Și le bat cu ani cotis adamin, vizetas rezonir deba, es informația. Vis horeba sa mie sa da geba, es informația. Schemis mihedvit gaiș leba daro. Irveli. Irveli, rogor hedav sa multir tobas daro. Meore. Rar mokcont mași. Mesame. Mas rar mokcont cuenși. Meotre. Mesame piris chartulova. Mehute. Misi survili rom gavides am urtiertobidan. Meekuse, tkveni survili rom gavides am urtiertobidan. Aiese. Pirveli, rogor hedavs am urtiertobas taro. Rogor hedavs am urtiertobas taro. Naundila dazabuli situația, da es dazabuli situația modis kalbatonidan. Am dazabuli situații mizezi tavi da tavi, aris kali. Ეს შეიძლება იყოს დედამთილი, ეს შეიძლება იყოს საყვარლის სტატუსით პარტნიორი. Ნახოთ აბა ადრე როგორ ხედავთ, ადრე როგორ იყავით, რა გზნობით იყავით, რა გზნობით შეუღდით, ასე ვთქვათ, ადრე. Რომელიც უკვე წარსულზეა ნახეთ, წარსულში ეკა, წარსულში გადავიდა ეს რაღაცა დიდი გზნობა თქვენ შორის. Იმის შემდეგ მოდის სინანული, სხვათა შორის ნანობს ეს პიროვნება თუ თქვენს ორივე ნანობთ, აი რომ მოხვდით ერთად. Არ ვიცი, ეს ძალიან არ არის კარგი ამბავი. Მეორე ვნახოთ აბა, რა არ მოგწონთ მაში? Რა არ მოგწონთ მაში? მაში არ მოგწონთ რა ისეთ ტყუილები. Ახასიათებს ტყუილები ამ ადამიანს. Თითქოს ყოველ ნაბიჯზე იჭერთ ტყუილში. Მისი გამოხედვა, მისი მანერები, მისი წასვლა, წამოსვლა, მისი გამოხედვა, მისი საუბარიც კი რაღაცნაირად ეჭვებს ბადებს თქვენში და კითხვის ნიშნებს ბადებს. Ვნახოთ აბა ისევ აქ ვსვავ შეკითხვას, რასთან არის დაკავშირებული ეს მისი და უშუალოდ კითხვის ნიშნები, მისი აი საქციელი, რაც ეჭვებს ბადებს თქვენში. Აქ ჩანს ეს პიროვნება შენიღბული საქმოსანი. Sakmiani pirovneba, romelic nihbavs, ai am tavis eșmakobebs, vitom ძალიან sakmiania da ase shemdeg. Bednierat gznobs tavis ragatsa tavis samqaroshi, romelic man sheikmna. Meore, itseu meores vekitxebi. Misi gznobebi tkvens mimart nakhot, ak samartlianobis argani amovida nakhet, aba ra aris am samartlianobis arganis migma? Ra aris samartlianobis arganis migma aris 4-ianis kvertxebi. Ven, თქვენ მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. Აი ესე. Აი ეს მინდოდა ზუსტად ამოსულიყო. Კარგით, ეს დავაბრუნოთ და გადავიდეთ შემდეგზე. Მესამე. Მას რა არ მოსწონს თქვენში? Აბა ნახოთ. Მას რა არ მოსწონს თქვენში? Ეს არის შეწინააღმდეგება ვერიტანს, როცა ეწინააღმდეგებით. Ვერიტანს, როცა ეპასუხებით. Ვერიტანს, როცა თქვენსას ამტკიცებთ, იმიტომ რომ ის ხო მამაკაცია და მან ხო უნდა გაიტანოს თავისი სიტყვა, აი ამას ვერიტანს. Და ცოტა რიგოს ძალიან აღიზიანებს აი ეს თქვენი შეპასუხებები. Კი ბატონო, დავანებოთ ამას თავი. Მეოთხე, მესამე პირის ჩართულობა ნახოთ. მესამე პირის ჩართულობა. მესამე პირის ჩართულობა. Აქ არის მესამე პირი, რომელიც ძალიან მოქმედებს ამ პიროვნებაზე. Ოპა, გამოჩნდა კიდევაც ქალი. Მესამე პირი, რომელიც გამოჩნდა თქვენი პარტნიორის ცხოვრებაში, ამას შეხედეთ. Ამ ქალის ჩართულობა და ძალიან დამოკიდებული ხდება ეს თქვენი პარტნიორი აი ამ ქალზე, ამას შეხედეთ. Ძალიან დამოკიდებული.
შეიძლება იყოს მისი მორჩილების ქვეშ. მეხუთე ურთიერთობის გასერიოზულება. Ურთიერთობის გასერიოზულება ცხოვრებაში, თუ რო ვერ გავიგე როგორ დამიწერია. Ურთიერთობის გასერიოზულება. Ai mera da vcere. Urtiertobis ga serios. Aho, ai am dazabuli urtiertobis ga serios uleba. Hov nahotaba. Dazabuli urtiertoba. Ibatono. N-am duilat. Esari ga serios ulebuli ukwe. Es conflicti. Da nahet titkos amadamias miaks kwengan energie bi. Energo vampirat ikca es pirovneba. Kwengan miaks energie bi. Ამდენად ამპიროვნებას ენერგიების ნაკლებობა აქვს, აღარ ის ვისგან წაიღოს და თქვენ ხართ ყველაზე ახლოს მასთან და თქვენგან მიაქვს. თქვენი ცრემლები, თქვენი ასე ვთქვათ, უკმაყოფილება მას საერთოდ არაფრად არ მიაჩნია, ჩანს გაციებული, ნახეთ როგორ ჩანს, შეხედეთ როგორ უარყოფითი პიროვნება, როგორ ცინიკური ღიმილი აქვს სახეზე, შეხედეთ ცინიკური ღიმილით იცინის. Da მეექვსე ვნახოთ აბა მეექვსე ეს არის მისი სურვილი რომ ყავდეთ გვერდით მისი სურვილი რომ ყავდეთ გვერდით აქ ჩანს კვერთხების პარში ეს პიროვნება მის გვერდით სურვილი სულაც არ არის ეს რომ იყოთ ეს სხვა რაღაცა ეს არის შეუმდგარი პიროვნება რომლისთვისაც ოჯახი საერთოდ არ მოიაზრება როგორც ესეთი სერიოზული რამე მისი ნიადაგი არის საერთოდ მორღვეული და არის ძალიან ისეთი ქვიშის და არამდგრადი. მისი სურვილები მიმართულია უფრო გართობისკენ და სექსუალური ტოლვისკენ. Და ვნახოთ აბა აქ დავსვათ ჩვენ შეკითხვა ასეთი რამ. Აი მაგათაც აი ეს ვინ არის, მაინტერესებს ეს ქალი. ეს ქალი ვინ არის? ეს ქალი მე მგონი თქვენ ხართ. თქვენ ყავთ ერთი შვილი, ვაჟი. Ვაჟი ყავთ აი ამ პიროვნებისგან. Შეიძლება გოგონაც იყოს, მაგრამ ბავშვი ჩანს, აი ესე სადღაც 5-4 წლის, შეიძლება 6-იც. 1-დან 10 წლამდე, აი რაღაც ისე. აბა ვნახოთ ამ პიროვნებას, თქვენი პიროვნების გონზე მოსლა, დაჭკვიანება, ასე ვთქვათ. დაჭკვიანება, კი ბატონო, დაჭკვიანება იქნება, მაგრამ რამდენად პატარა პერიოდში აი ცოტა ეს მეეჭება, იმიტომ რომ ნაბიჯების გადადგმას არაპირებს უკეთესობისკენ. Ara, ara pirebs es pironeba ro uketesi da uketesi gaxtes. Ara, aba vnakhot erti me mainteresebs ekhla. Ra karebi gaixneba tkventis am urtiertobashi uakhloves periodshi. Ra karebi gaixneba, ra ikneba es karebi, bednierebis karebi ikneba, konfliktis karebi ikneba, konfliktis gartulebis tu rogo gikrat, tu ra karebi ikneba, aba vnakhot. Ra karebi gaixneba tkventvis am urtiertobashi momavalshi. Ra karebi gaixneba vnakhot. Tkveni ekhlandeli mdgomareoba chans, tkveni sulieri mdgomareoba. Ragatsa unda dasruldes da ai am nangrevebze unda ashendes isev akhali. Sheileba itkvas rom reabilitatsias saqiroebs tkveni urtiertoba. Namdvili reabilitatsias da reanimatsias. Ar vici, ha, მოგატყუოთ თუ შევალამაზოთ თუ რა გავაკეთო. Აქ ჩანს რაღაცა პერიოდი და ამ პერიოდში თვითონ აი ამ პერიოდის მანძილზე რაც ხდება, მოდით ამას არ გავაჟღერებ, იმიტომ რომ ეს უკვე თქვენ ციცით. Დაახლოებით ვიცხოვრებაშიც აი ეს ვიცხოვრებაზედაც ვიცხოვრებაცაც მიესადაგა რაც გითხარით. Თქვენ ნახეთ, მოდის თქვენკენ რაღაც კარგი ამბავი, აი ამას კი გეტყვით, ეს არის კვერთხების პაჟი, რომელიც ძალიან კარგი ძღვენით მოდის. Ახალი ამბავი მოდის თქვენთვის ვიღაცის ხელით. Და ეს ახალი ამბავი, აი ძალიან, ძალიან გაგახარებ თქვენ. ნახოთ. კი ბატონო, ეს ძალიან გაგახარებ თქვენ, გაგაძლიერებთ ეს ახალი ამბავი. იცით როგორი გზნობთ თავს, თითქოს კოზირს დაიჭერთ ხელში. Ოზირი ეს არის კარტში არკანი, კარტი, რომელიც აი ბევრ კარტს ჭრის რა, აი რაღაც ესე ძალა აქვს. ხო, თქვენ ისე გაძლიერდებით, რომ შეიძლება ითქვას, რომ აი აღარ იფიქრებთ თქვენ იმ ოჯახის სიტუაციებზე, რომელიც ტარიყოს, როგორც წყალქვეშა დინებები ისე ჩანს. Არასასურველი მყიფე ნიადაგი და ცოტარიყოს აი ესეთი ოჯახური მიწისძვრები. Ხო, თქვენ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი, ძლიერი ქალი.
am nahot șefhedot merem. Zlieri cali, romelic ibrcuis. Romelic ibrcuis, iguarulis gada sarcina, trasa o țaria. Când ibrcuit am si guarulis gada sarcina, ta nahet sa martlenobis arcania movita. Când scorba și tgeba momenti sa martlenobis. Roța. Simartle gaimarjobs. Ai nahet. Simartle gaimarjobs. Atunci când gamuti hart gamarjobuli, galahebuli, da zalian bedinieri. Da modi te face vechit hot. Când bediniera damians. Rogorim parvelo baga cu samparo dan nahot. Rogorim parvelo baga cu samparo dan nahot. Ce-am făcut să-l iau emoțiuri, scrianis cu ertrebia movida, ai nahet tkven, tkven molodinis regim și tkven mihep, tkven sa zauciliblat, auciliblat, ai zgaharjua, ai energie zgaharjua, sam garoși acumulirdeba, da sam garoșan dabrundeba, soret imdrosruca, tkven zalian dakjirdeba, ai es energie, es molodini, es siharul, oilas gvinda, tkvenic ili bedinireba, kondesho, tkven smat choris, ai nahet. Gori gazile revoluționare, rvianis cu ertrebi. Ragața perspectiva modist cu entuista, este perspectiva helida narga ușat. Tumca șeuzebeli, amisi șeumcineve loba, șeumcineve tauțile, bat gversfera uvlit, este seti perspectiva. Nahot ogorga moi eneptam perspectiva, anuf sau obrob traze, aros gașla, toxilur, tolkmrubaze. Esa damian, cu eni meugle, etzdeba, romșie muarguios, cu eni șvidi caremo, ama șehedet. Etzdeba, roșie muarguios. Garvoios tkveni mșvidi garemo, magram ძალიან დიდი მფარველობა გაქვთ, ძალიან დიდი energetikuli დაცვა გაქვთ, ვერავინ ვეღარ დაგირღვევთ თქვენ მშვიდობას, ვერავინ, წარსულში რჩება, აგრესიული ადამიანები რჩებიან წარსულში, თქვენ გადადიხართ სამშვიდობოს, მდინარის მეორე უფრო მშვიდობიან მხარეს, და უკვე თქვენი მენტალური სულიერი განვითარების მაღალი საფეხურები გამოჩნდა აქ. Განსაცდელებში გამობრწმედილი ადამიანი, ეს ხართ თქვენ. Ახლა მე მინდა ამოვარჩიო აქ წარმატებული არგანები და გადმოგცეთ ერთგვარი პროგრამა. Ну, ესეც შეიძლება პროგრამად ჩაითვალოს, ეს არის შვიდიანის მონეტები, ადამიანი, რომელიც ელოდება აი იმ ენერგიების დაბრუნებას, რაც გაუცია. Აი ნახეთ, ეს არგანი, ეს პერსპექტივა, ეს თქვენი მენტალური განვითარება. Samqarodan shezebna, samqarodan zalen iseti tanadgoma tkvenze. Ai iseti sami arganisgan shemdgari programa, daskrinet sheinakhet gamogadgebat chemokargebo mobilushi sadgats shekuchet, rom agar nakhot ogor tven shuis printsipit, ai ise rodot shevinakhavt khome ragas tilismas. Amas ekneba tavisi danishnuleba. Sanam sheinakhavdet gadaatvalieri tsatita 20 tuli arkani daagverdit ra ari gamosakhuli masse, dai kalbatoni tkven khart, akas tkven khart. Da, akide mentalurat dahmareba samqaros shezebna. Ki batono. Didi matloba chem ukargebo rom iqavit chemtan erta, didi matloba rom momisminet, vints itzers aros arghs, tkvens didi matloba, vints momqobit dghemde, tkvens ughmesi matloba. Gamokhatet tkveni madlieriba videos kemo da like-et, titulo tkveni like umishnelovanisia tkventvis, chemtvis da arosvis da aros arghis tsarmateba ganvitarebistvis. Mat visează mogesorubat personalurat aros cartis gashla, șegezlia damireko, dami mesijot, daut quattro sati, dat quentus gashalot aros. Tkven savi șegit hobzet, tkvenive, chartul lobit, am informații, tkvenikinebit gaptkilebuli, anu sheiarahebuli. Mindagi surot jamtelo babet nireba, argat hopnada, hutișețevna, konodet. Momaval șefoi dramte.